დაილალა. დედა მიყვარს. დედა მიყვარს გულში. მე ვარ კაცი, რომელსაც ძალიან უყვარს ლიტერატურა. დედიკო, ხან მიყვარს, ხან არა. როცა მათემატიკას მამეცადინებს, მაშინ არა. არ მომწონს დედიკო, როცა ზაფხულში მიდის. მინდა რომ დედიკო სახლში დარჩეს. მიყვარს დედიკოსთან სათამაშოების თამაში. რაც ვეტყოდი დედა ჩემს? ალბათ ვეტყოდი, რომ ის არის ჩემი სუპერგმირი, რომელსაც აქვს უჩინარი მანტია და ასევე ის ჰერმიონა გრენჯერი, ვით ლამაზი და ჭკვიანი არის. <laughs> ჩემთვის დედა არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაივიწყოს საკუთარი ტკივილი შვილების გამო, ამიტომ ის ასოცირდება დუმილთან, რომელიც უფრო ხმამაღალია ვიდრე ნებისმიერი სიტყვა. ამავდროულად დედა ჩემი არის ადამიანი, რომელიც აკეთებს ყველაზე გემრიელ საჭმელს. დედა განსაკუთრებით უყვარდა პოეზია და გაგიკვირდებათ შეიძლება, რომ მთელი რუსთაველის უდიდესი პოემა თითქმის ზეპირად იცოდა და როგორც იავნანას ძილის წინ მიკითხავდა მონოტონური მშვიდი ტონით და მეც ძალიან ჩქარა ძილში მივდიოდი ნელ-ნელა. ეხლაც ამის გახსენებაზე ცოტა ნერვიულობ. ჩემი ცხოვრების ყველაზე რთულ მომენტში, როდესაც ჩემი თავის ყველაზე ცუდი ვერსია ვიყავი, ის ჩემს გვერდით იყო და მაძლიერებდა. დედა ჩემი, ჩემი საუკეთესო მეგობარია და ძალიან ლამაზია. მე მასთან ყოველთვის გახსნილი ვარ. დედა ჩემმა ყოველთვის იცის თუ სად არის ჩემი დაკარგული ნივთები, თითქოს რაღაცა ჯადოსნური ძალა აქვს. რაც დრო გადის, შენი სოციალური წრე იცვლება. ადამიანები მიდიან, მოდიან. გაქვს სევდა, ბრაზი, სიხარული. ახლა შენც გაიზარდე, შენც დედა ხარ. მაგრამ დედასთან ის გულწრფელი ბავშვი, რომელიც ძალიან ბედნიერია. დედა ჩემი ჩემთვის ასოცირდება სიმშვიდესთან, სახლთან და სითბოსთან. რამდენი ადამიანიც არ უნდა იყოს ჩემ გარშემო, ვერასდროს ვერავინ ვერ იზრუნებს ჩემზე ისე, როგორც დედა. ვიცი რომ ძალიან უჭირს ჩემს გარეშე ასე შორს ყოფნა. ყველა დაბადების დღეს, ყველა მიღწევას, ყველა ახალ წელს ჩვენგან შორს ეკრანის მიღმა ხვდება. ყოველთვის ისე ვგრძნობ მის მხარდაჭერას, თითქოს აქ არის ჩემს გვერდით. მადლობა, რომ ცხოვრებაში განცდილი უამრავი მარცხის მიუხედავად, მაინც გჯერა ჩემი. დედა, იცოდე რომ გხედავ, გაფასებ და მიყვარხარ. დე, ვიცი რომ ამას უყურებ და მინდა გითხრა, რომ ძალიან მიყვარხარ და ვაფასებ შენ ზრუნველობას. მადლობა დე. სანამ ჩემს გვერდით ხარ, მანამდე მეც ბავშვი ვარ. მე ვფიქრობ, რომ დედის ვალს შვილი ვერასდროს ვერ გადაიყვანს. მადლობა, რომ ყველაფერი გააკეთე ჩემთვის და იმისთვის, რომ საკუთარი თავით მე ამაყა. მიყვარხარ დე. დე, შენ ხარ ყველაზე ძლიერი ადამიანი, ვისაც ვიცნობ. მადლობა ყველაფრისთვის, რაც ჩემთვის გააკეთე. ძალიან მიყვარხარ და მენატრები და იმედი მაქვს, რომ მალე შევხვდებით. დედიკო, ტელეფონს უფრო დიდხანს მომცემ ხოლმე. დე, მიყვარხარ.